Satyr Club და VIB Promotion-ი წარმოგიდგენთ. Paraskevs 8 მარტს გრანდიოზული კლუბის გახსნა. დაუვიწყარი შოუ პროგრამით და ბევრი სიურპრიზით. Მონაწილეობენ: შოუმენი გია ფარადაშვილი, დენ შოუ ლადო თათუნაშვილი, Beatbox Winnie, Transformer Show, Go Go Dance, Fashion Show. Საღამოს გაუძღვება DJ Crafty მსოფლიო ჰიტებით. Მისამართი: პეკინის 41, გაგარინის მოედანზე. Telefoni 597 87 02 67.